მეხუთე გადამწყვეტ ეპიზოდში სტუმრებს იოანეს და გიორგის რესტორანი მასპინძლობს. მე ჩემთან შეწარწმუნებული ვარ და ვიცი ვინ დატოვებს უკვე. ამ წყვილის მთავარი ამოცანა გიორგის და ლევანის შედეგის გაუმჯობესება. კონკურენტებისა და შოუს წამყვანებისგან 66-ე მეტი ქულის მიღება. ეხა 5 წუთში დაიწყოს ეს დედაღაცა წყიპინს. ვიცი. ვინ დატოვებს პროექტს? როგორ გადანაწილდება ადგილების სატურნირო ცხრილში და რა სიურპრიზი ელით შოუს მონაწილეებსა და მაყურებლებს? წყვილებო, გილოცავთ, ვინ აგზელებს ბრძოლას. ყველაფერ ამას ტაბულას ეთერში კვირას საღამოს 8 საათზე რესტორნის მეხუთე სერიაში შეიტყობთ.